უშედეგო მცდელობა. შეძლებას მისავართ თუ მაგარ ხო? მოაგვარე, ხო ესე იგი, ყველაფერი რა საჭირო იყო დღევანდელი საღამო. აგარტყავ, ხა ბიჭო, რა მოაგვარე, რა მეკითხე მის ბობას გაფრთხილე. გოგუები ამოვლენ, ხო უეჭველი შე. ბიჭო, მე სადაც დამირეკავს გოგუებთან, ვინმე არამოსულა აკავე. აუ, გიზიხარ შენ. არა, არა მოვლენ. აუ, რა ხოჟახს. არა. აუ, შე ვერ ამოვლენა. ბიჭო, ოღონდ რა გავაკეთოთ, იცი შე, რა გავაკეთოთ. მოდი, დავალევინო თავიდანვე, ცოტა მოხდოთ სიტუაცია, შევვათროთ გოგუები და მე ჩვენ ხო ის ახლა ჩვენ დასალევს ვიტან ბიჭო, კაცები ვართ. აზარი არა, ეგრე ახ ლექსების და პოემების თავი აღარა. დაათ რო ეგრევე მე იქე სამნებელში შენახე და დავიდე. ანუ ნახე რა მაქვს ბიჭო წამოღებული. 2-2-ზეში. ალის ტრახოვიჩის ორნახადი ჭაჭა. ხუთაი. ო, ეს სერიოზული განაცხადია, ძმა. ორი ჩიხადავსო, ფრალია ორივე. ხო და კაროჩ მეტის არ უნდა რა, ეგრევე თან დრო რამე რუსვაზე. აი მოვიდნენ შე შე. მოვიდნენ. აი მომიშენ ეგრევე ვაცოს წავიდა საკუთარ. მე შევარ პირველ საძინებელ. ხო, დავარ, დავარ, დავარ. ეს ვინ მოსულა? მოვიდნენ. მოდი, გოგო, როგორ აღარა? როგორ აღგენაცო საუკეთესო ხარ მირანდა გენაცონ აუ როგორ საუკეთესო ხარ მოდი დაჯი ხა ზანა მოდი არანდა ცოტა მოწყენილი ვიყავი მარა ეხლა ვარ ძაღლი ასხედით რა როგორ როგორ დაჯი არა გოგო ჩემი ძამიკოა რა კჭი გადავნა წიდით ძაან ჯიგრები ხათ პროსტა ასეც ველოდი მარა ძაან კი რა შურებ აბა როგორ და ცოტა მოცოტა ასე ეხლა ვაფშე მაგრამ აუ გაუ კაროჩი რა ეხლა ბევრი არ გვინდა რა ხა რაღაცეები, კაროჩი, დავცხო, დალე, მო ვიბუხავოთ, მაგრამ და ვსიო რა გავისწორეთ ხოლმე ჩვენი რა. ხო, იასნია, ვიცი რომ გიждები. კაროჩი, საკაიფო ჭაჭა არის? უცებ შევცხოთ, უცებ რა. მიდი, მიდი, მიდი. ხო, დავიდა რა. აა, დავიდა. აუ, მაგარია დღეს ვერთობი. ხო, იასნია, როგორა. მაგრამ ხაიც რა თვალებს არ მოგაშარებ. ეგ მინდა მე, ტელისხოვრება. მაგას ეცაჩი გეტყვი როგორ ვიქნები. ხო, შევავს. მოდი. ხო, შევსებულია, კაროჩი, მოსულა. ეს ჩიქა მეორე ჩიქა და დავა წავიდა გულახ. დავა, დავა, всё, დავა, მომიხოდე. ე, რა შეგვიქნება? რას გაგვიმარჯო? ჩვენ და გაგვიმარჯო, კარგად გვიმარჯო. ჰე, 1 2 3. გრიგორი კომპოტივი დასალევია. ალი აქ თითქოს გარეული. აი რაღაც ან ძალაით. ატმის გემო რაღაც. კი, მართლა ძალიან. სასიამოვნოა. კი, ატმის დასალევია ძალიან. მე მოიტანს იმედი. რაღაც ქაური. ხო, ამბავი. ა, რა შრებით, როგორ? მაგარია. როგორ ახა? მაგარია. რა არის ეს? გელივით იყო, ხო, რაღაცნაირად ისეთი. ნორმალნა რა, წავა. არა. ხო, რა ვიცი. კაია. კაი. დაიჭაჭა მართლა რა, ერთი ზამი. კი, მართლა. ბიჭო, ცოფია ეს, ხო? ბიჭო. ოცო ძალიან არის. ბიჭო. დაიცეს. კაროჩი, ეხლა რო დავლევ რაღაცა? ხა. მე არ მინდა ეგ გოგოები ძველი შეყვარებული გამახსენდა და ბებო მომენატრა. აა! ოღონდ გუნდა. ბებო და ტიბილები როგორ საქარა მომდა? მე მინდა ბებო. ხა და ბიბო. მიდი, ბიჭო. აი, მოდი, ხა ბიჭებო. ეგრევე დავლიოთ მეორე. აი, აბა რა, ეგრევე. აუსინებ. კლავეთ. თავიდან მივაყალოთ და მე უკვე გავაღალე. აი, ხა. მოდი, მე ვიტყვი კიდე ერთ საფრთხეს რა. აი ჩვენ ესე თავისუფალ ურთიერთობას გავუმარჯოს. აი პროსტა რომ მოგვინდა შეკრება, შევიკრიბე. დავამატებ რა. როგორ თავისუფლებას გავუმარჯოს, იცი? სხვისი რო კიდია და შენსაც რომ მაგრა ისწავრებ. 1 2 3 ვარა. 1 2 3 4 5 6 7. 3. აი იცი რა სმაგულა? აი ბარხატნი რა. გულია და კომპოტი. კომპოტი ეგა, გულია და როგორ მიყვარს? იამა ჭაჭა და ესეთი ტკბილი და გემრიელი. მართლა არ გამიგია. ა როგორ? ა ვარ მიაქ რაღა. არა, არა, საერთოდ. მაგარია. ვიო. ოშ, არა, სხვაა, სი. ბიჭო, ამა ჩვენ მე მაგრამ მომიტანას. შენ მაგას ხო? მაგრამ ბიჭო აა, არაკი ხო არა, დალეულში. ვის? ამას ის თუ ნაჭამით როგორ ხდება, რა ვიცი. ამათა? მე მგონი არაკი კი არა, მთლიანად ძროხა აქვს ის შემოლაში. ძროხა რა, აი. ძროხა როგორ ვერ გავიგეთ, მო? ძროხა, ანუ ეს უტრირებულად გითხარი, გამიგე? მე უტრირებულად. მე ბიჭო, მე ცუდად არ მიცხოვ. მე სიყვარულში ვიცი. ვის შეგენაზო, მაგრამ მე ჩემი ძმა რო, შენ ცუდად გაი.
ფიჟუ პოსტა. სუდათ, კი, მაგრამ მე სიყვარულში. მე სიყვარულში. მე. აი, ბიჭებო, ბიჭებო. ბიჭებო, ჩვენ ახლა. როიცოდე, ხო, რომ ნიმი შეციცოცხლოს ჩემი. ხო, ხო. ჩვენ ახვარს. აკავ, ზე. აკვარც. მაგარია. წავიდა. და მინდა რომ კიდევ ერთი სადღე გრძელო, დავლიო. ჭი. ყვარვილა პარაკოთ, სულ დალევა. არა, მოიცო, ცოტა მივახარო. რა? ხო, არა, ბაზარი არა, გაცი. ცოტა გრადუსი მეც მინდა რა. წავიდა, წავიდა. ვერ ვარ. ხო. კაი, მოკლედ, მინდა გიჟურ ღამებს გაუმარჯოს. ამინ, ამინხარე. აუ, როგორ ღამებს გაუმარჯოს, იცი? აი, ვიღაცასთან რო გითენდება, მაგრამ ეს ყველაფერი სულ ერთი როა შენთვის. თავარია რო გითენდება. და ერთო. ერთობი. მაგარია. გაუმარჯოს. 1 2 3. ვაიდა. აი, ხარე. აუ. უუ, კარგესი დასალე. მაგრამ მე და ვარ რაღაც. ხარ, გადასმეც მაკლია, რავი, რატო ვერდები, მაგრამ. ბიჭო. არა უშვის. მაგარი ზაღლი რომ მოვიყვანოთ ქვემოთ მარკეტთან რო არის ზონკალა. ვინ ზაღლი? ზაღლი ბობი შე. ბობი რა შვაში? ბიჭო. რო უკვინოს მე შრაცხო უკეთებენ და შადზე ვერ დალებ შე. თემო ხო კარგად ხარ? გაგჭირს? აბე კარგად ხარ შე. ხო კარგად ხარ შე შემა რა გჭირს? არათაო შე რა გამიტრაქს. არა, ბიჭო, ფერი არა გადებს სახეზე და მაგარი. რა დავარ შე შემა რა გინდა მაგარი. მომას გაფიცე ხო კარგად ხარ ხო? ყოველთვის ხო გავიდეთ. აუ, დავლიოთ, რა ნუჩერდები ძალიან. დავლიოთ. არა, ბაზარი არა. ტეხავს, დავლიოთ, შეშო, ტეხავს. დაიგე, ტეხავს ამათ. ხე როგორც გაიხარდება? მე ჩემთვის სულ ერთი. არა, არა, შეშო. ჩემთვის სულ ერთი, თუ გინდა დავლიოთ, თუ გინდა. დავლიოთ. ხარევიცოთ, შეშო. მოდი რა. მოდი გავერთოთ ბოლომდე. კაი, მოდი. ერთად. მინდა რომ თქვენ ერთი სადღე გზელო თქვა. მინდა დავლიო. მიდი რა, მიდი. ეს თქვენი თამა დავარ ხო რაღაცა ისე მოხდა. კაი, მოკლედ. მინდა დავლიო. აა ჩემთვის მესამე სადღე გზელო რა არის? წასვლა, დაშლა, არ მოშლა, წავიდა. მესამე. ჯერ არ მესამე სადღე. თემო, თავი წამომაწევი. მიდი, მიდი. თუ გინდა დავლიო, ბაზა. აი. მოკლედ, მე მინდა დავლიო იმ წასვლის სადღე გზელო. წასასვლელი რო ხარ, მაგრამ უფრო მაგარ პონჩი რო ხარ და დარჩენას რო ამჯობინე. აი, სვა. ბოლომდე სვა. მიდი, 1 2 3. ანუ. აუ, გო. ანუ იძულები კი არაფერი არ. ანუ ყანია ეს თქო. აი, რაქსის, ბიჭო, ხერხულია შეჭა. რა? ცხოვრების დედაც მო. აი შეჩემო. ხერხულობის დედაც. გოგოები არიან შეჩემო. გოგოებია გართობის დედაც. აი შეჩემო ხერხულობის. გოგოების ფაქტი ირიდება. მე ვარ აგერ ჩემი მოგერიდა. შენი დედაც. აი ძმო ბაზარი არა, მეც უდათაო რა. მე და სხვა დროს ესე იქნება ყველაფერი როგორც. აი ძმო. აა რა შვრებით აბა? ბოლო. ეს კბილებს რატო აკრაჭულებს? დაიგროს რა თუ რა ხდება? არაფერი ჭიები ყავს პროსტა. სუდათ ხო არა? არა, ბავშვობიდან მიდრეკილება. რაც შეჭი. არაფერი რა, რა უნდა? მოხდა მაგას შენ ჭირს რამე და მე არ მეუნები, ანუ წავიდე ბრატ. არაფერი რა. წაი, წავალ, რა. მე სიყვარულში ვთქვი, მაგ მომისმინე. რა თქვი? შენ დედაჩა ხოიც? მე შენი ოჯახი. შენ არ გეკათი. აკიკავი ბიჭო, მე და შენ მე სიყვარულით ხო? ოჯახი ვარ, ფერაში. მე არაფერი არ მაინტერესებს. არაფერი არ იქნება. მე ძო, ჩემი ბრალია, ბოდიში. აა, რა შეერთავს გამი, მოდი. მე ბოდიში. ماشي, მე ბოდი. ბიჭო, ვინ? ბიჭო. აუ, ბიჭო. აკვება ე აკვარ უხაობა აა მაგარი რაღაც მინდა რომ თქვა რა მიდი რაღაც მინდა რომ განმიგი მიდი ლაიც თემაულო ყველიო თავის ალქიმიკოში ამბობთ რომ თა ადამიანს რაღაცის ასრულება უნდა ამაში მთელი სამყარო ეხმარება მას ხო და მოდი ჩვენი სურვილების ასრულების დავლიოთ ერთ სადღე გზელო თუ შეიძლება 1 2 3 წავიდა უ ჩემიცაც აუ ჩემ მოსვას რა მოხდა? რა არის? თემო ჩემ გავსკავს. რა ქვის ბიჭოს მომას გავა. აუ ბატო არ თემო. მე რა ჩემი ბრალია რამე? არა ბერეც მე ვარ დამლაშავე. არა ძმაო გეშინია ჩემ. რა ქე არა გეშინია? გეშინია თემო. ზვისი გეშინია. სიცარიელის მეშინია.
თემოსიც არ არის ეს. სანსიც არის, აგერა ყავარ, მეყავარ. ამათი წაშიდია თემო. მეშიდია თემო 1000. 1000 მალია კი დადის თემო, რამე არ დაგმართო თემო. თემო გაყარენა. აუ, ჩუმა. გაყარე. და ჩემი რეკავ ჩუმა, გინა. ნუ რატომ ჩუმა? ალო. ხოდე, ხო. ხო. კი. კი, მე ჩადინეობთ გოგოები და თაკოსთან დავრჩები დღეს. ერთად ვარ თინადეი. არჩება თაკოსთან დაიწყო. არჩება თემო. თემო გაყარე ჩემი თემო. აი, საყარელი. აუ, მიდი ერთი ბაქა. ყველაფერი გაყარე თემო. თემო, ვერ წავალ ვერ. სულაცა, პროსტა. ომისინე ხამი 3 საათია, გარი ვერ გამო. გინგა მიყვარდა რა? გაგიგარე ჩემო. მოდი რა, გინგა. თემო, თემო გაყარე. თემო, ანუ მიდრო რა გაყარე. ყველაფერი კარგად არის. აუ, გიგა. თემო გაყარე, გაგდეს და პალი. ჩვენები რა ჭის ვერ გავიგე. ახლა არ ვარ ბუები და დაგიეკა. დაგიეკა. ყველანაირად ყველაფერი. შეშო, რა დაგიეკა? მე მომაციებს ჩემს. რა გჭირს? რა მომაციებს ჩემს? გამოჩი გასიებს. არ ვიცი. თემო დაგიეკა რა ჩემს. შეიძლება პოზიციაში. სიყვარული მიყვარს.